Aynı tamam bir sefer de sefer de sefer de sefer de sefer. Ben o da ilgiz uzda kut imniz sakat olas martmayın da böyle gülüs yakışınamız torunu gelir istavsız senemiz. Torunu ke iyo, iyoğanı torunu ke popülüs. Ese bu yüksene şmaz bir de gülüs ya. Torunu gelir istavsız olurdan. Miyat hesabı bunu şey o amiz basalar, çare bir sardalı. Sakat olamaşın tamamına o pili o samerte ulat. Ama solid საქართველოს სამეფო სამეფო ქონდა, დასავლეთ საქართველოს სამეფო დაუღლაჭიჩი ცალკე სამთავრო იყო, სამეფო იყო, რომლის მეფეც იყო დავით კურაპალატი, დავით მესამე, დიდი ქრისტიანი, ეკლესიების მაშენებელი, ღვთის მოსავე ადამიანი და საკმაოდ ძლიერი სამეფო და სახელმწიფო შექმნა მან და ამ ქვეყნის ჯარების არის პასალაკი იყო ჯერ იოანე ეფთიმეს მამა და შემდეგ თორმეტი. Şöyle ki muhta ise rom, mesela çoğurduğun kartoları bir ulusuz bir yakçı ödeyen kandazmını bas, tıl çoğuru bas atarak den manadı gızolaşı, şene başı, tisahure başı. Ya siz çoğuruz bolu süper çoğuru biz kan dağılıyla bir çoğdu bir dansımın ulubi, gadi ödeyen amsuklidan da, monastır hepsi yapıda bu da, emzade bu da, hıkkisine şimdi asalgıma, tanrı samıtkışı masakıdırat, anı emzade bu da siktirisatüs. Proşe bu domşu tisine şi gamartle böyle bir kopya. Ese çoğurdu mepeyebi, tavadebi, aznavrebi, tavarsardalebi, çanis katsebi. Teli ki o kana ise çoğurdu, kök kana bu beydeniyeri tatsana ve bu da aşina. Fes kök kana şi, adam yönep sayıtı gverti satsam, titan zorunuzu kopya halkıya da sayıtı sasat silu tako. Gverti atsam ki ara onu umayatoz oktis bir zorun da oktis bu kumobaya, tavuz çoğurdu biz sesi. Emi toga çoğurdu ese dreşirum, ერთი მუჭა ხალხი ვისაც არ გაუხადება შავთში გოხდება. ვისაც არ დაეზარება ჩვენი დაცვეთები. მეათე საუკუნე საქართველოში სხვანაირი სულიერი მდგომარეობა იყო და შედეგი სხვანაირი. თორნიკემ მიაშურა თავიდან ულუბოსთანს, ეს არის კონსტანტინოპოლში, კონსტანტინოპოლთან ახლოს, თესალონიკთან, ოლიმპოსთან, სადაც მონასტრები იყო უამრავი. Ara ekrom evi de İvane ağır dağıtayık da utkısı biz gada sürücü patronuz dağızı. Tavuz şunu tanıp timesten ertet. Dağız tonuz dağızı Müslüman İpova iki Atanasis Lavraş. Atanasis bir ismi araşını bu dil Lavraş'ı. Minda gitkatu Atanasis bebeyez kartveli İpo. Ama tüm etmanız evat sesleti sürüleri yırtı bana kız. Ta torun ketsik damkıdır da da sayırtot. İvane zdağın. Tormikes iki misli şevdek, rogorç gdeba, rogorç ikseva mepe, rogorç ikseva sardali, teli carit, somelic. Kşiri mozme iku tormikes, başka sopis, şemarte, zolizaz ev imanesin. Da, midi yodun kodu da, ma tertat, idemden, samudamu samkakal, satorin taze. Da, zalen kamar da kartole biatoze. Kendi tatanasız lavraşı şimdi gitsin seriye çoğru başı bir ağa tatsa bulu başı ekna. Kart ölepse de verzinem şu bizde atanasız da yönem kadar çıkıyor. Sonra da çal çal kebul yukle. Çal kez asıl yukle kart ölepi tavrıştü sayışın emin ahalı. Savane. Tam artıla cesedi savane ya aşırı. Ziyonu kutismet kuli sakın. Ziyonu mozi kuli sakın. Saat Ziyoronis monasteri etkis. İkiden mozi lebi daha kutmeti otuzluti savaz ziyon. Aşın ebul yes. Yoku aşın ebul yes. Sağ monastır. Tornike გამოიჩეოდა თავისი თავდაბლობით ერთგულებით. Როგორც ანგელოზები ისე ცხოვრობდნენ იქაური ქართველები ამ მონასტერში. Ამ დროს მოხდა ესეთი მძიმე განსაცდელი დაავადდა ბიზანტიის იმპერიას დედოფალი ქვრივი. Მას ჰყავს ორი მცირე ქალი შვილი ბასილი და კონსტანტინე. Ат აუჯამდება ტომის სომეხი ბარდასკალი არუსი სარდალი ჯარების რომელიც მიიმხრობს დიდ ნაწილს ბიზანტიის დაიპყრო დიდათის დიდ ნაწილს შეკრიბა ჯარს ამ ჯარში არიან აჯანყებულები სომხები სელჩუკები კანტგომელი იმპერატორზე გაბრაზებული ბერძნები და ყველანი ეს აჯანყებული ბორბო დაიძრება კონსტანტინოპოლის გასანადგურებლად დედოფლის ჩამოსაგდებლად და ტახტის დასაპყრობად ბარდასკალი არუსი გახდა იმპერატორი.
Ալիո ձիմը դղիշիատ դետոպալի, շվել արսայդան աղարարի, հատկանը դիտոնաց արմի ես ուտեղ ուտեղ արսատ իսե իլցե ուտեղ մանամտը իսի ացի ոկև դեն կարտորես բուլգարյոս գարշումուղալս, Kada tu kdes tornik je restavis sašel být, tak asi nebo teď nepozdá. Stchovej tornik je, co myslím, že lupa, že do paltan zasakleš. Tornik je bohatý. A čím dek Ivane da, Ivane Atoneli da, Atane se Atoneli čaje to, mám. Tchovnášin da odchresu, a tak nebo da. Zajet to Martva dídě bylo mi zatikli. A osvět to nemyslím, že lupa, že do paltan, a tak nebo paltan stchovej dámas. Tohle je uvaru, že do mantkoru mě je třeba uvaru, když jsem sopel zimu, tak ukážu, že budu mít sám rovně, když jsem sopelš. Tak jsem viděl, když tohle je, když jsi tam, možná jste si počorně bysmuli. Mepe, mepe, smarčuje na chvíli, romelis, vaška soba, kant ke muli, voda, ta voda, deba, da, uomrami půli, sivdi, drek, varšil, voda, peres, mía, to voda, možná jste si udělal, že čorbis. Čors, jsi ty suně, jsi ty akorolubrý cchovelý, velký ty horse, jak sašně jsi to čors. Zároveň, když čorem jsi nechal psal, co mi dal dá, zároveň, když nechal. Bylo to rok, jak mi vydá, ta pěta byla anchyla, to dopadl do odchrat kvěno, a jsi už sám rtot můj kicit kartulí, zároveň ty mi cedby, ta ukla, ty sám rtot mi cedby, ale paraky. Zalejen si udat mohu kecit, zkoušet se sejít, cítit, no, to má tady se drog žít, umět se tříšit do chrát. Magra u radka na co, čem mám, aby mám kurtke s vámi tom závod, mě bezda větru, to je art závod. Já doufal, že uchar da razgi na jistit chary. A jen bavš, že bys co dost nuda jde, si to asi tu dělal nebo dialog, jste doufal, že to mi kešel. Bavš, že by čal uvarden pechepši. Ta ambursu povden pechep zedem, mohle torník eristavy, te doufli stchovnit, Ceryli, te pistolety, kámy, vzory, dávět kora palet. Když se zmiňuji, že MPS ga ucharda, ta věc jert guli sabareli, sáchory schylva. A ruše je tko mizezi. Tkváru. Tan dávět kora palet cáh to mice. Bylo am te dobrý zkvá. Armojdi je teda Putin má ho, Putin je rovnou vidět, že tchoru, sakartolu tchoru, s mamou chmere domy, no kde mamou šel tchartolu kde se tmět. Zadí jaký den šest, to da, šest, to da. To nechci, rásla pana Gomen, David Kora bala de tohle. Čeho nevěk dáme tu armu jo chmaru to? Je surdžulé vigan rov do bědne, čeho nevěk dáme tu armu jo chmaru to? Kápsu, tady máte Byzantí, tady se tvoje Konstantina boli, Ertěni sakartolu, sám na celé kajeku, mohu jen nevěk dáme tu armu jo chmaru to? A ochr SS մորդատ չվենցին ապրեպս, դա մի ուղղ է դավոտ իմ իսար, ույս հետի դավուծին է բելիմ տրեպի իմ հրտմայնտի, սակարթոլում բիզանդի է տրեպի իմ տերիտորի ուլի պրետանձի էպի կոնը տրտմայնտան, մայն ծին դահակ Բիզանդի ադայանպը շատ սակարթոլ զրատգիշի չավորդած, սուլ զլիուս գապավտադա, զլիուս գատաղ չասարդ։ Այս էտի բրձենի ծինապարը բիրով խավտա, ամիտով ացմովը իտակամտությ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 ու Բողդելմա կատամիր ուդակլաս է սարշելիվա, ռոյնադիրոս է սարշելիվա, ծրոխար ուդակլաս արշ, ծիցխիլ ու դահացիս, դել մարշելիվա, գջուլիսկանումը, էգզել է գջուլիսկանումը, համիտոմ թորնիկե Ար հոյդգին է դրասուլի երբիս ադամիան է դուղ դրախալխի իխոս է էրդում, չորից ինապրում։ Ամիտոն բերիր ոտեսաց համասակ է թեպս, մասեղ արձիր ու աղջասատարև, ու
ჩვეულებრივი ადამიანია, ეზიარება გარედან როგორც წერის ხალხი კოუზით. და არა თვითონ წირავ, თვითონ არ წირავს, ეს გასაგები რომ იყოს ამიტომ უხსნი ხალხს. ბოლოს ისე მოხდა, რომ თორნიკე დათანხმდა, იქ მეფემ თხოვა ეპისკოპოსებმა საეკლესიო დასმა პირდაპირ თხოვეს უნდა გააკეთოს. მეტიც ათონიდან მოიწერეს, რომ მაგის ცოდნებს ჩვენ მიხებთ ჩვენ თავზე, ესეთ რამეს არავინ არავის არ ეთქოს. დამარცხდა თორნიკე ერისთავი, ხელმძღვანელობს 12,000 ჯარს და ქართველები გაშლილ მინდორზე მდინარე ხალისის პირას, ესეც ცენტრალური თურქეთი, გაანადგურა დაახლოებით 100,000-იანი აჯანყებულების არმია. ქართველებმა ამ არმიით მიიღეს, ამ გამარჯვებით დაიბრუნეს დაკარგული მიწები, ეს ერთი. მეორე დაიბრუნეს, ძალიან დიდი კონტრიბუცია გადაუხადეს, ალაფი წამოიღეს ბრძოლისველიდან ძალიან ბევრი და თვითონ ბიზანტიის სამეფო კარმა ძალიან დიდი ფული გადაუხადა ქართველებს, საქართველოს სამეფოს. და ეს ყველაფერი თორნიკე ერისთავმა, რაც მისი იყო, რაც სამეფოსი იყო და დაუტყურა პალატა და მან მოახბარა თავის ქვეყნის აღმშენებლობა და გააფართოვა ქვეყანა და გააძლიერა და არხები და ტაძრები და ესენი აშენა. თვითონ კიდევ მთელი თავის ქონება თავის მოძღვარს ივანეს მიუტარებით ფეხებთან დადო და ოთხერვე შენთვის კომიტანია და ამითი აშენს ქართველმა იბერონის მონასტერი კონსტანტინოპოლიდან შეწირული წვენით. ნაალაფარით აშენებდნენ არხებს და ციხესიმაგრეებს და სუფთა რაც იყო იმით აშენებდნენ ხოლმე საეკლესიო ტაძრებს. და ქართველმა ააშენეს ივერონის მონასტერი, მანამდე თორნიკე ერისთავმა ააშენა ოშკის ტაძარი, ოშკი მისი აშენებული. რატომ დავიწყე დღეს ამ თემაზე საუბარი? აი, რამდენად სასაცილოთ არ უნდა მოგეჩვენო სომხებს, ჩვენ მეზობლებს, აქვთ ესეთი შრომა, რომ თორნიკე ერისთავი იყო სომეხი. ხო გეცინებს, ხო სასაცილოა. და თუ ამაზე ელენე მეტრევის, რომელიც იყო საბჭოთა კავშირში მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსი, ფილოლოგი, უდიდესი მეცნიერი, კომუნისტური აკადემიკოსი წოდებას მოგცემდა 70-იან წლებში. ამ ქალბატონს, ღვაწლმოსილს, ისტორიკოს, ფილოლოგს აქვს აი ესეთი ტომი დაწერილი, მტკიცება იმის, რომ თორნიკე არ არის სომეხი. ეხლა მომიზეზი, რატო ეძახიან სომხები, რომ თორნიკე სომეხი. ადრე იყო ესეთი წესი, აი ახლაც აი თუ შენიშნავ გზაზე როცა მიდიხარ, არის დასმული ჯვარი და ურუნისის ეპარქია. თქვათ მე რუისის ეპარქია, თქვათ იმის ეპარქია რაღაც. და ადრე ქონდათ ესეთი წესი ქართველებს თავადებს. როდესაც მათი ტერიტორია იყო დასვამდე ჯვარი და იწყებოდა, აქედან იწყებოდა თორნიკეს მიწა. აქედან იწყებოდა თორნიკე იყო ჩორდვანელი, ჩორჩანელი, ჩორდვანელი. ორიგინალურად მოიხსენიებს ეს გვარი. ეს იყო თავადაზნა ურთა გვარი სამხრეთ საქართველოს თავადაზნაში. სამეფო კართან დაახლოებული და მას ჰქონდა თავისი მიწები. სამხრეთ საქართველო ისევე როგორც ახლანდელი სამხრეთ საქართველო შერეული მიქ სომხები ცხოვრობდნენ, განსაკუთრებით მას შემდეგ რაც სომხებმა მონოფიზიტობა მიიღეს და დიოფიზიტი სომხები გამოდევნეს სომხებმა და ხოცავდნენ თავის მოძმეებსაც, ქართველებმა შეიწნეს როგორც ვაკეთებთ ყოველთვის, როგორც 1830-იან წლებში ყარსიდან გამოყრილი სომხები მიიღეთ ახალციხეში დავასახლეთ, ახლა ეძახეთ ჩვენია ახალციხე. აი ესე ქართველები ყოველთვის ესე იქცეოდნენ. რა შავიზღვისპირეთში ჩვენ არ ჩავასახეთ სომხები? აფხაზეთში. ეხლა რო უბრუნდებიდან ჩვენია და უარს რო გემოვნებიან იქ დაგურებს, ჩვენ არ გავაკეთეთ ეს. მაგრამ ჩქოს ვერ ვსწავლობ ჩვენ ქართველები. აი ესევე ეს მხარე ძირითადად იყო მონოფიზიტობის დროს გამოქცეული სომხებით შეიფარეს ქართველებმა დაასახლეს და შარეული მოსახლეობა იყო. ამიტომ ამ ჯვარზე ეწერა ქართულად ეს არის თორნიკეს მიწა და სომხურად როერ თორნიკეს მიწა. მაგრამ სომხურად რო ეწერა ეს იმას კიდე ახალ ქალაქში სომხურად დაწერია მაღაზია და ქართულად სასოფეთი ახალ ქალაქში. აი ეს ჯვარი აქვს სომხებს და ეძებს თორნიკე იყოს სომეხი. თუ სომეხი იყო თორნიკე ქართულად რა წერია? თუ თორნიკე ერისთავი სომეხი იყო რა შეიძლება იყოს? თუ თორნიკე ერისთავი სომეხი იყო ოშკი სომხური დაწერა ყოფილა. მე ვთქვიცაც ივერონი სომხური ყოფილა. ეხლა იმას ვეღარ გაიცავენ სომხები, რომ ჩვენ დიოფიზიტები ვართ, ისინი მონოფიზიტები და ახალი ვერსია შემოიტანეს. ესენი არიან ან კალკედონიტი სომხებიო, დიოფიზიტი სომხები. და ერთ-ერთი წიგნია გამოსემული, სადაც პირდაპირ ხატი ორი და წერია ცერკავ ანტიხალდიტკი ანკი
халкидонских армян. Оно мартвое дебель, сон кубис мир, ашер бы тазар копила ушко. Ты на цели бия. Это сон кубис мир, это мумиция, амазе саоба. Это сон кубис мир, это сон кубис мир, ахо. Аба цай кит хэк тира цели бит. Ху цурзе бэвэ. И цира, о, эсу цота, зуэли сон кубис мир, утхэр мумис мир, че мумкар. Сон кубис мир, тиян банник, мэ дия лэк. Чуэ картуэлэ, сами ян банник. Роидзахит мэт киру, чуэ гасавлэ, да цера. Эйртига, туткэ, исит. ნახევარი ეთიოპია ასოები გაქვთ აღებული ეთიოპელებისგან მოპარული სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ეხა იმხელა დავარე ატეხი იმაში სტრასბურგში სერიოზული ჩივილი არის ეთიოპები უჩივია სოხუმს რომ მათ მოპარეს 1500 მისაკუთრეს მათი ამბანი და იძახენ ჩვენია სერიოზული დავა სამეცნიერო წრეებში აი შედით ინტერნეტში ნახეთ ახლა თან ახლა ჩვენოვნებია სოხუმს 1500 იმათგან არა მონო ეთიოპელებისგან მოპარული გადამოღებული აი მოპარულსა გადმოღებული 500 სირიელმა იაკობიტემ ოფიციალურად მიცეს მესროდ მაშტოს. რამოდენიმე ბერძნული ასოა? მე ვეუბნები თქვენ ერთი ამბანი გაქვთ, ისე თქვენი დაწერილი არის. და ჩვენ სამი ამბანი გვაქვს. რო ვიძახით რომ ჩვენ სომხებმა დაგიწერეთ თქვენ ქართველებს, რომელი დაგვიწერებ? გლოვანი ქრისტიანობამდე რო გქონდა? ხედრული, ხუცური საეკლესიო, თუ ხედრული? აი რომელი დაგვიწერებ? ჯერ ამაზე გობ ჩვენ კიდე სალაპარაკო ქართველებს. რო შევებუეთ ამას, რომ თითქოს მსოფლიოში 1500 თუ რამოდენიმე ენა თუ ზამბეს 2000 ამდე ენა არის და 14 ამბანი. 14 კი არა, 16 ამბანი. აკიდან 3 ქართული, 4 ჩინური. ჩინელებს 4 ამბანი. ჩვენ 3 ვაქვს. გლოვანი აბსოლუტურად სხვა რაღაცა. თუ გავ თუ კი კირილიცასა და სლავურსა და ლათინურ შორის სხვადასხვა თვლიან. გლოვანი და მხედრული და ხუცური ერთად რატო უნდა ჩაითვალოს? ეს საკითხი უნდა დავაყენოთ ქართველებო. მეცნიერება უნდა დააყენონ ეს. სამი ამბანი გვაქვს ბეონები ამ სომხებს. ერთი გლოვანი ქრისტიანობამდელი ფარნავაზის დრო შექმნილი წარმართული. მეორე ხუცური, ანუ სამღვდელო ესებია, ხუცესე გუდლები არის. და ერთი ხედრული. აი რომელი დაგვიწერეთ? და მეოთხარი შეროიძახი ოშკი სომხური დაწერე. წამიკითხე აბა რა წერია მე. არა, მას ვერ წავიკითხავ ძველი სომხური წერილი. მეოთხე სომხებს ერთი ამბანი ძველი სომხური არსებობს ენა მარტო, რომელიც აღარ ახსოვს სომხებს. არის ის ესენა. მკვდარი ენა. თავისი ძველი ენა არის ის, მე როგორ დამიწერეს ამბანიაც. ხო და მეოთხე სომხური კი არა, ეს არის ქართული ამბანი. გლოვანი და ხუცური ერთმანეთში არის, სადაც პირდაპირ წერია, რამდენი ხარი მუშაობდა ამ ტაძრის შენებლობაზე, ვინ იყვნენ, გაბრიელი იყო, გრიგოლი იყო მაშენებლები და სახელებია ჩამოთვლილი, რამდენი ძრო ხარ, რამდენი გვინო დაილია, რამდენი ურემი მუშაობდა, ყველაფერი კედელზეა. ლოცვებია კედელზე ყველაფერი. ეს კიდე არაფერი. ოშკი რომ მიდიხარ. იყო ორი ბილბორდი, არის ახლა მე რო იყო, აღარ იყო, მაგრამ ესე წერია ქართულად, თურქულად და ინგლისურად. ქართულად წერია ეს: ოშკი ააშენა დავით კურაპალატმა და პატრიკიოსი გაგიკი იყო მისი მშენებელი. პატრიკიოსი ეს არის სვინგელოზი, პატრიკიოსი, კურაპალატი, ეს ხო ბიზანტიური ტიტულები. გაგიკია ჯოჯიკი, პატრიკიოსი ჯოჯიკი. ქართულად წერია. პატრიკიოსმა ჯოჯიკმა და სვინგელოზმა თორნიკემ ააშენეს ეს ტაძარი. ეხლა ინგლისურად წერია. ეს ტაძარი ააშენა დავით კურაპალატმა და ხოდა მოხატაო პატრიკიოს ჯოჯიკმა და წერია ინგლისურად წერია. ეს ტაძარი მოხატა პატრიარქმა გაგიკმა. გდაჯიხო ერთად წერება. გაგიკი სოხურია, ჯოჯიკი რასაერთო ჯოჯიკს ძველ ქართულ სახელს გაგიკთან. ეს გადავიხე. დავდე ინტერნეტში, ვიღაცები მეოთხე ეს წაშალეთ, არ შეიძლება ესე. ყველაფერს იჩემებენ სომხები ქართულს. კაცი არ აქვს, რომ პასუხი გაცეს ამ ხალხს კაცს. ჯერ ახლა რა გააკეთეს? აქ ამოდიოდა ლაპარაკი რუსები ოკუპანტები არიან, რუსებმა აფხაზეთს. ეხლა იყო აფხაზეთში სომხები რომ მომდიდა, ეხლა გამოვიდა რეები მოყვეს. ჩეჩნები ყვებოდნენ თვითონ. იმ სასტიკეს რასაც ისედი გააკეთებდნენ. კაი ვთქვა, ადრე აკეთებდნენ. ეხლა შედალოცულ მეუნები რომ ჩემი ძმა ხარ. ჩემი ტერიტორიაზე შედა შემოდი საჭმელი სასმელი საქართველოს გავიდა. გაეროში გამოდიხარ ეს ახლა ქართველები აფხაზეთში არ უნდა დაბრუნდნენ.
და ამაზე არავინ ხმას ქართველი არებს, ხო? რატო არებს? იმიტომ რომ სომხებს უკან ამერიკელები დგანან. ისეთი ჭკვიანები არიან, რუსეთთანაც დალაგებულია სომხებს. ამერიკასთანაც დალაგებულია კი კონგრესში ხო სომხები. საფრანგეთში დალაგებულია ჩვენ ბრიყვები. ყველას და ყველაფერი მოჭრილი. და ხმას ვერ იღებენ სომხებს, საბედურსაც ვერ არებენ ეს რატო? იმიტომ რომ არ უნდა დრამატურად გაანაწერონ სომხებს უნდა კიდევ მისგან ამერიკელი კონგრესმენები და რაღაც. აი ესეთი პატრონი ყავს ჩვენ ქვეყანას. ეს უნდა იცოდეს ყველა ქართველმა. რა დღეშიც ვარ და ძალიან თხილად უნდა იყო და მეცნიერები ალბათ უნდა აღმოიყო მე ხა მე მგდელი ვარ მე მაინც ამდენი ციგნებთან ხარ მე მიწდება ძველ ახლა ეს ელენემეტრებელი ციგნი შემდა განზადებული წავიკითხე მაგრამ ისტორიკოსებო თვითონ უნდა დააწერონ მე მიწუნ დაწერილიც აქ მაგრამ ვერ აქვეყნებენ ეშინიან სომხებს როცა ეხლა ხმას ვერ იღებენ არმენოლოგიის კათედრა აღარ არსებობს წარმოიდგინეთ ხალხი აღარ არის ვინც ექსობს და არმენოლოგია ძირითადად სწავლობენ თურქები ირანელები ქართველები არ დადიან არმენოლოგიას არ სწავლობენ რა გახდა რომ სახელმწიფო ფული გამოყოს რომ ქართველებმა ისწავლონ სომხურ სომხურ დებნებში წაიკითხო რა წერია ჩვენ ზრ პასუხი გაცე ყოველთვის მინდა ვღვთისმშობელო შეგვიძლია დაგიფარე ეხლა მესმის ილია ჭავჭავაძე ძალიან მიყვარდა ძალიან მიყვარს ახაცეც მინდა ეცა რაც ეხლა დრო გადის უფრო და უფრო მიყვარდება ეს დიდი წმინდანი და უფრო და უფრო აფასებ რა ღვაწლში იყო და რა ბრძოლაში იყო ილია სომხებთან ყო და სერიოზული ბრძოლა. კი ძახიან სოციალ-დემოკრატებს მოკლეს, მაგრამ ვინ მოკლა კიდე საკითხი არ ამდანაც მოკლა. ვერთმა წმინდა ილია მართლის ლოცვები დაიფარო ჩვენი ქვეყანა. ვერთმა მოულო ჩვენ ქვეყანას ესეთი ხალხი ვინ დაიცავს ჩვენ სამშობლოს. ესეთი გაუბედურებულები და დაჩაჩანაკებულები რაღაც რომ პასუხს ვერ ცენტ. წარმოიდგინეთ ჩვენ ტერიტორიაზე ატარებენ ტვირთებს, ჩვენით ჭამენ, ჩვენით სვამენ, ჩვენით სულგბულობენ. და მეუბნებიან რომ ქართველები არ დაბრუნდნენ აფხაზეთში. რატო? იმიტომ რომ თვითონ უნდა იყვნენ იქ და თვითონ იბატონებდნენ. და თან მეუბნება შეიძლება მაორა, როგორი ძმაყარ ჩემი ამას მიკაცო. და ჩვენი დოკლაპები და რუსები ოკუპანტები, რუსეთში რუსები და ესენი არ არის ოკუპანტები. ლორეტაშირია წაფებული სოფებს ახლა. აი კაზრეთში ხო არის ქართოს ოქრო და ვერცხლის ფილენს ხო მოიპოვე კაზრეთში. რაც კაზრეთში 2-3 ხელა საბადოა ლორეტაშირში. რომელიც 1920 წლამდე საქართველო იყო, 1920 წელს ინგლისელებმა აჩუქეს სოფებს. ეს ოკუპირებული თარიტულება ოკუპაცია არ ფირამიცას. და თანაც ეს მიცა ერთა ლიგამც რომ საქართველოს პარლებში ატარ არ შეიძლება ესე ცალხრივად თუ რუსები არიან ოკუპანტები კი ბატონო არიან თურქებიც არიან სომხებიც არიან აზერბაიჯანიც არიან საჩვენო ჩვენი პატრონი არავინ არის ჩვენი პატრონი ერთ-ერთი ღმერთი ყოველ წმინდა ღვთისმშობელი ზეციური წმინდანები და იმის მაგერ რომ ისე მოიქცეთ რომ ეს წმინდანები არ გავარისხო და ზეცა არ გავაპრასო და ღმერთმა ხელი არ აიღო ჩვენს და არ მიგატოვოს იმის მაგერ გაგიშდა ქართველი ერი ღამის კლუბებად გადაგაქცევა მთელი ქალაქის და გარყვნების მოდეთ ეს რას მოიდანს დავიქცევით საერთოდ აი ხო ეცერა მიხეილ შევჩენკო არის ცნობილი რუსი ჟურნალისტია პოლიტოლოგია და პირდაპირ წერს რომ იმიტომ რომ ქართველები და რუსები ქართველები და რუსები არ დაახლოებდნენ ლომის წილი მიუწვით სომხებს ლავროვი სომეხია მთელი საგარეო საქმეთა სამინისტრო სომხურია ყველაფერს აკეთებს საქართველოს და რუსეთი არ დაახლოებდნენ სირიამ რო აღია რამაში პრას ლავროვდები და საგარეო საქმეთა სამინისტრო ყველაფერში დებენ ბრალს და ჩვენ ვერ გვქონდა თეთრი რაი და შავი წმინდა თორნიკერის თავი, ილია ჭავჭავაძე, ილია მართალმა. ჩვენმა წმინდანებმა ზეციურებმა ილოცო რომ ვერთმა მოხვედოს და დაგიფარო და შეიცვალოს ჩვენი ქვეყანა და ერთს მიცეს სინანული და სიბრძნე. კეთილისა და ბოროტის გარჩევის უნარი მოგცეს ერთმა. ერთმა გაკურთხო და ერთმა დაგიწერო.